Şişi, şpoti, neri uligans debi. Da sami sot zalyan bevri mizezi arsebov shorebashi. Samsa khoristu biznesis dakargva, shesazlebloba dakargvisa. Tsarumatebeli msakhureba. Çöni da çöni şvilebis momavali. Avantropobanda dasmuli tsudi diagnozi. Tsudi ambebi zogadat. Mouguarebeli da daulagebeli urtiertobebi. Amas qualapers virusis daemata. Titkos eseni sakmarisi arigos. Da ara qvelaperi ეს ყველაფერი და არა მხოლოდ ეს კიდე ჩამონათვალში ბევრი რამის თქმა შეიძლება იწვევს შიშს და მომეტებულად გადამეტებულ სიფთხილის გრძნობას ადამიანებში მორწმუნეებში რაც შიშთან და ნერვიულობასთან უფრო ახლოსაა ვიდრე წმენასთან და თავის ფლობასთან თავის კონტროლთან Tu şişi şpoti neriuloba mousven roba guvacuxebs da gumartavs rob tkvat pirdapir da mouridebelat sodvastana gvaqs sakme sunmcire ori mizezis gamo pirveli aseti şişi da neriuloba gamoxatavs undoblobas gmertis mimart ძალიან უბრალოდ რომ თქვა აღარ მჯერა რომ ამ დროს ღმერთი ზრუნავს და იზრუნებს ჩემზე და ის დამეხმარება და გვერდზე დამიდგება და მეორე იკარგება ღმერთის მეფობის და მართლობის შეგრძნება მორწმუნის ხოვრებაში ამ დროს ხდებით ინერტულები ხდებით პასიურები ხდებით უმოქმედონი ამ დროს თეორიულად კი ვიცი რომ ის დიდების თაღზეზის და მისი მეფობა მარადიულია მაგრამ ჩემმა ნეგატიურმა გრძნობებმა ჩამოაბრძანა ის ჩემი გულის თახტიდან და ეს ჩვენ მსახურებმა არ უნდა დაუშვათ რადგან ეს ნეგატიური აზრები უცინარეს ყოვლისა ჩვენს აზრებში ჩვენს ფიქრებში წარმოიშობა პასუხისგებლობა ძდევს ჩვენზე რომ ვმართოთ ისინი შეგვიძლია ამის იკეთება შეგვიძლია არა თუ შეგვიძლია პასუხი ჩვენშია კარგი სიტყვა არის პასუხისგებლობა და პასუხისგებლობა მხოლოდ ის არ არის როცა რაღაცა დავაშავე პასუხი ვაგო პასუხისგებლობა ისიც არის პასუხი ჩემშია. პასუხი გამაჩნია, რომ პროცესი წარვართო ღმერთის მართველობით. ბიბლია ამისთვის ორ საშუალებას გვთავაზობს. ეს არის გონების განახლება და ეს არის ფიქრების მართვა. და თუ შეიძლება რამდენივე მუხს დავიხმარ აი ამ აზრის გასამტკიცებლად. ერთი მუხლი არის დავითის ფსალმონიდან ამოღებული როცა მეშინია შენზე ვდებ იმეც სირცხვილი არ არის როცა რაღაცის მეშინია დავითი არ ამბობს რომ მე არ მეშინია მოსეცაც ეშინოდა როდესაც ისრაელის გამოსაყვანად მიდიოდა როდესაც ღმერთმა წარგზავნა ის მაგრამ ამ დროს როცა მეშინია რას ვაკეთებ დავითი ამბობს რომ როცა მეშინია შენზე ვდებ იმეც ჩვენ როგორც წესი გათავისუფლება უფრო გვეჩქარება ჩვენი სიტუაციებიდან და სირთულეებიდან ღმერთი კი ჩვენ სიტუაციებს და სირთულეებს იყენებს რომ გაგვანთავისუფლოს ჩვენი ნეგატივისგან ეს საწინააღმდეგო მიმართულებით ვერაზროს ვერ მოხდება დადეთ მთელი იმედი ღმერთზე მაში ეძებეთ თქვენი კმაყოფილება და მოსვენება მოისვენეთ მის თანდასწრებაში და მიეცით ამას სრულყოფილი გამოხატულება